Bonjour chers amis. On va donc voir maintenant deux pôles, on va voir deux exemples de la pensée systémique, de la pensée systématique. D'une part, le pouvoir fasciste. და ჩვენ ნახავთ ესე იგი ორ პოლუს სისტემური აზროვნების ორ პოლუს ერთი მხრივ ფაშისტური რეჟიმით Et de l'autre, une adaptation qui sera à la fois forcée et enthousiaste à une situation proprement inchangeable. და მეორე შემთხვევაში ესე იგი კონსუმერისტული საზოგადოება რომელიც ხასიათდება ადაპტაციით ძალდატანებითი მაგრამ თან ამავე დროს ენთუზიასტური adaptațiit sistemis მიმართ რომლის შეცვლაც არ შეგვიძლია. Certaines de ces interventions dans des cadres plus privés, Horkheimer est plus mesuré quant à l'assimilation qu'on peut faire entre les États-Unis et l'Allemagne nazie. Horkheimeri თავის მხრივ ცოტა უფრო თავშეკავებულია, როდესაც ეს ამერიკის აი ამ მდგომარეობასა და fascistul régime შორის ანალოგიას ავლებს. Mais il faut savoir que Horkheimer et Adorno avaient appris de leurs études empiriques, de leurs entretiens qu'ils avaient menés, qu'ils avaient pris une mesure d'un antisémitisme assez important aux États-Unis également. მაგრამ აქ უბრალოდ უნდა გავითვალისწინოთ, რომ იმ ემპირიული კვლევების კვლევებიდან გამომდინარე, რომელსაც გაეცნენ Horkheimer და Adorno, აღმოჩნდა, რომ ამერიკაში ძალიან ძლავრი იყო ანტისემიტიზმი იმ პერიოდში. C'est pour ça qu'ils ont ce doute et cette crainte que le destin des États-Unis ce soit aussi de rejoindre une forme de fascisme. და ამიტომ აქვთ აი ამ ესეთი განგაშცემენ და ხედავენ იმის შესაძლებლობას, რომ ამერიკაც იყოს განწირული აი ამ ფაშისტური შედეგისთვის. Maintenant, si vous voulez bien, on va examiner successivement les parcours de deux personnages, si vous voulez, deux idéotypes. მოდით ახლა ამ ესე ვთქვათ, ამ ორი პერსონაჟის სახით განვიხილოთ, ან ორი იდეალური ტიპის სახით განვიხილოთ ორივე შემთხვევა. Tout d'abord, le tortionnaire, le criminel nazi. პირველი ეს იქნება ჯალათი, ან ის ვინც აწამებს, ხო? ჯალათი ამ შემთხვევაში გამოხატულება იქნება ფაშისტური რეჟიმის. Et ensuite le consommateur de la classe moyenne occidentale. და შემდეგ ეს იქნება მეორე ფიგურა სამოხმარებლო საზოგადოებაში მომხმარებელი, რომელიც მიეკუთვნება საშუალო კლასს. On va voir que malgré leurs différences, ces deux figures, aux yeux de Horkheimer et Adorno, elles ont quelque chose en commun. ჩვენ ნახავთ, რომ მიუხედავად მათი განსხვავებისა, მათ რაღაც საერთოც აქვს. Ils sont deux figures qui ont en commun qu'elles tentent de se fondre entièrement dans ce que j'appelle le système. ის რაც მათ აერთიანებს არის, რომ ორივე ეს ფიგურა ცდილობს შეეზარდოს იმას, რასაც Adorno და Horkheimer უწოდებენ სისტემას. On voit que, on va voir dans cette situation-là que une certaine dénégation de la souffrance, où l'individu s'avère comme inadéquat à la totalité. Et son insertion dans cette totalité, dans ce système, sont la même chose d'une certaine façon. C'est-à-dire que quand on est pris dans le système, il nous force d'une certaine façon à être dans cette inadéquation, dans cette sorte de rébellion, mais plus on y est, plus il tente de nous capturer, plus il tente de nous y insérer. და უცნაური ის არის, რომ ერთი მხრივ აი ეს ამ შემთხვევაში ინდივიდი არის შეზრდილი სისტემასთან და მეორე მხრივ სწორედ ის რომ ის შეზრდილია არის ამის პირობა არის ის რომ ინდივიდის სისტემასთან შეუთავსებელია. Donc là, je vais voir notre première étape, ce que j'appellerais la systématicité dure, c'est-à-dire la torture. და ვნახოთ პირველი მაგალითი, რომელსაც დავარქმევ
ძიმე სისტემურობას წამება ამ შემთხვევაში იქნება ეს არის წამება. Étant entendu, vous vous en doutez qu'après la consommation, ce sera la systématicité douce. და შემდეგ როცა ესე იგი კონსუმერებზე ვისაუბრებთ, ეს ამ შემთხვევაში საქმე შეეხება რბილ სისტემას. Donc je vais partir d'une affirmation de Horkheimer et Adorno, selon laquelle, disent-ils, la torture devient la vérité essentielle de l'époque. და მე დავიწყებ ესე იგი ჰორქაიმერის და ადორნოს ჰიპოთეზით, რომლის მიხედვითაც ჩვენი ეპოქის არსებითი ჭეშმარიტება მდგომარეობს წამებაში. Et plutôt que de m'en tenir seulement à ce texte-là, l'exploration de Horkheimer et Adorno, je vais vous proposer un petit détour par un grand lecteur de Horkheimer et Adorno, un grand lecteur de la dialectique de la raison. ოღონდ ამის აღსაწერად, ან ამის ასახსნელად მე გთავაზობთ, რომ აი ამ ავტორების ერთი ძალიან კარგი მკითხველი ჟან ამერის ტექსტს მივმართოთ და ამაზე გავიაროთ. Donc, comme tu l'as dit, ce grand lecteur, c'est Jean Améry, c'est-à-dire c'est un personnage assez important. J'espère, enfin, malheureusement, il n'est pas assez connu, mais c'est à mon avis le plus grand auteur, disons, de ce qu'on peut appeler la littérature concentrationnelle. სამწუხაროდ ჟან ამერი ეს პიროვნება არ არის მაინც და მაინც ცნობილი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არის საუკეთესო მწერალი იმ ჟანრში, რომელსაც ქვია საკონცენტრაციო ბანაკების ლიტერატურა. C'est un auteur autrichien au départ. Ესე იგი ავსტრიელია. Qui après la guerre, a abandonné sa nationalité pour prendre la nationalité belge. Et qui a été résistant en Belgique pendant la Seconde Guerre mondiale, étant juif lui-même. Qui a été capturé par les SS et soumis à la torture, puis déporté à Auschwitz. C'était également un philosophe et un romancier. Et il a donc, comme pour grande qualité, d'avoir lu la dialectique de la raison de près, d'avoir lu beaucoup de choses, beaucoup d'œuvres, et d'avoir essayé finalement d'illustrer d'illustrer sa propre expérience à partir des textes philosophiques, que ce soit la théorie critique, l'existentialisme, etc., de faire retour sur son expérience. Tout ça se trouve recueilli dans un livre qui s'intitule Par-delà le crime et le châtiment, qui est vraiment un chef-d'œuvre, et je souhaite je vous souhaite de le lire un jour si vous lisez l'allemand, Par-delà le crime et le châtiment. La caractéristique de la description de la torture par Jean Améry, c'est que ce n'est pas une exploration de la subjectivité de la victime. როგორ აღწერს წამებას ჟან ამერის ამბობს, რომ წამება ეს არ არის მსხვერპლის სუბიექტური შინაგანობის კვლევა არ არის მიზანი წამებისა. C'est pas une phénoménologie du corps souffrant. და არც ესე ვთქვათ ტკივილის ქვეშ მყოფი Là où il est intéressant et là où il est original, c'est qu'il prend la torture comme un paradigme de la philosophie sociale. ის რაც საინტერესოა ჟან ამერისთან, რომ წამებას ის იღებს როგორც საზოგადოებრივი მეცნიერების პარადიგმას.
Pourquoi il ne fait pas une phénoménologie? C'est qu'il y a d'après lui, une certaine incommunicabilité de l'acte de la torture. რატომ არ არის ამერისთვის წამების ფენომენოლოგია საინტერესო? იმიტომ რომ წამება არის ის რისი კომუნიკაციაც შეუძლებელია, რისი გადაცემაც შეუძლებელია. Je le cite, celui qui voudrait faire comprendre à autrui ce que fut sa souffrance physique. ის ამბობს, რომ ის ვინცაც სურს, რომ სხვას გააგებინოს ის, რაც არის წამების ტკივილი, en serait réduit à la lui infliger et à se changer lui-même en tortionnaire. საკუთარ თავს გადაიქცევს თვითონ ჯალათად და ესე იგი მოუწევს რომ აწამოს ის. ანუ შენ ვერ გადასცემ რა არის წამება თუ თვითონ არ აწამებ. Par contre, ce qui va l'intéresser, c'est de dégager ce qu'on pourrait appeler une philosophie de la torture. მაგრამ ის შეეცდება რომ ესე ვთქვათ არტიკულაცია გაუკეთოს იმას, რასაც ის უწოდებს წამების ფილოსოფიას. Philosophie de la torture, on peut le prendre ça en deux sens. ანუ ამ შემთხვევაში ესე იგი არა ფენომენოლოგია წამების, არამედ ფილოსოფია წამების, იმიტომ რომ ფენომენოლოგია ვერ აღწერ, იმიტომ რომ აღუწერელია, იმიტომ რომ კომუნიკაცია შეუძლებელია. ამიტომ ის აკეთებს არა ფენომენოლოგიას, არამედ ფილოსოფიას. Tu as une grande interprétation, d'accord. Donc deux sens, tu l'as dit ça? Deux sens de philosophie de la torture. Le premier sens, ça va être comment essayer d'améliorer les moyens de la torture, comment trouver les moyens de la torture les plus efficaces, disons. პირველი ასპექტი ის არის, როგორ მოვძებნოთ, ესე იგი, წამების უფრო ეფექტური გზები. Mais ce qui va nous intéresser, ça va être le second aspect. C'est-à-dire comment est-ce que la torture est intégrée dans la totalité sociale? Quel est le rôle sociopolitique de la torture? მაგრამ ის რაც ჩვენთვის უფრო საინტერესო იქნება, ეს არის ეს მეორე მხარე, კერძოდ ის თუ როგორ არის ინტეგრირებული წამება საზოგადოებრივ თელში. Et pour Améry, la torture, elle prouve quelque chose. Elle prouve quelque chose quant à la pensée nazie. და წამება ჩვენ გვეუბნება რაღაცას იმის შესახებ თუ რაში მდგომარეობს ნაცისტური აზროვნება. Il y a une certaine incomplétude, une certaine bêtise de la pensée nazie. წამება არის ნიშანი იმისა, რომ ნაცისტური აზროვნება არის არასაკმარისი და მასში არის დიდი ხარისხის სიბრიყვე. C'est pour ça qu'il y a des corps, en l'espèce les corps des juifs, les corps des résistants, qui sont qualifiés d'une certaine façon. ამიტომ ესე იგი ჩვენ გვაქვს სხეულები, ამ შემთხვევაში ებრაელების სხეულები, რომლებიც გარკვეული ტიპის კვალიფიკაციას პოულობენ. Ces corps sont qualifiés comme radicalement autres. ანუ ეს კვალიფიკაცია არის, რომ ეს სხეულები რადიკალურად სხვისია, რადიკალური სხვის სხეულებია ეს. Ils sont haïs comme des êtres qui sont au banc de l'humanité, qui ne participent pas totalement d'une commune humanité. და ისინი იმსახურებენ სიძულვილს, როგორც ადამიანობის, ასე ვთქვათ, ის რაც ადამიანობის მიღმა დგას. ანუ ეს მიიჩნევიან მათი შეფასება ხდება როგორც ადამიანობის გარეთ მდგომისა. À partir du moment où on a qualifié cette humanité de cette façon-là, par, comme on l'a vu la dernière fois, le processus de la connaissance, que la connaissance a qualifié cette humanité d'une certaine façon, comme c'est le cas, il faut en faire la preuve. და ესე იგი გუშინაც თქვით რომ ესე იგი პირველი ოპერაცია რაც არის ეს არის შემეცნებითი ოპერაცია ხო საგანთან ჩვენ გვაქვს შემეცნებითი დამოკიდებულება და არა პრაქტიკული რომ შემეცნება წინ უსწრებს პრაქტიკას და ამ შემთხვევაშიც ჩვენ ვხედავთ რომ ჯერ ხდება კვალიფიკაცია ანუ შემეცნება ანუ შეფასება აი ამ სხეულებისა როგორც არაადამიანურისა და შემდეგ პრაქტიკულ დონეზე საჭიროა რომ დამტკიცდეს ეს Et la torture, en déshumanisant le torturé, en déshumanisant la victime, elle en offre cette preuve.
და სწორედ წამება არის ის, რაც აი ამ დადასტურებას ახდენს. La victime, en devenant une bête sous la torture, il prouve la véracité de l'idéologie nazie. ის რომ წამების მსხვერპლი იქცევა პირუტყვად წამებაში, ხომ? გამოდის ახდენს affirmაციას იმისა, რომ ნაცისტური აზროვნება არის ჭეშმარიტი ან სწორი. Donc, à partir de ce schéma-là, de ce schéma de pensée de la torture, Améry va nous dire qu'il y a là une différence essentielle entre le nazisme et d'autres formes de totalitarisme. Enfin, en tout cas, il rejette cette idée d'un totalitarisme englobant. Il dit qu'il y a une différence entre le fascisme nazi et d'autres régimes ultra-autoritaires comme le stalinisme. ასე აღწერს ამერი სწორედ ნაცისტურ მოდელს წამებისა და ამავე დროს ის ამბობს, რომ ის არ ემთხვევა სხვა ტიპის ტოტალიტარულ რეჟიმებში გამოყენებულ ტექნიკებს, მაგალითად სტალინიზმში. Il dit, c'est pour ça que le Troisième Reich a eu un rapport si particulier et si exclusif, si passionné, si j'ose dire, à la torture. C'est que, étant donné qu'il n'est soutenu par aucune conception de l'être humain révisable, il n'y a aucune conception réflexive de l'homme, aucune possibilité d'autocritique, il est obligé, pour faire sa preuve, de recourir à la torture. ანუ იდეა იმაში მდგომარეობს, რომ ესე იგი ნაცისტის აზროვნება არის იმდენად ღარიბი, იმდენად მოგლებულია ყოველგვარ იდეას, რეფლექსიური ადამიანისა, რომ მისი ერთადერთი საშუალება თვითაფირმაციისა არის წამება. On trouve chez Žižek l'idée que finalement un système communiste est victime de sa propre idéologie, finit par être victime de sa propre idéologie. Il en veut pour preuve le fait qui a été souvent rappelé quand DDR, en Deutsche Demokratische Republik, il y avait un contrôle social beaucoup plus intense que sous l'Allemagne nazie. და აქ საინტერესოა გავიხსენოთ ჟიჟეკი, რომელიც საუბრობს სოციალისტურ რეჟიმზე და ამ შემთხვევაში გერმანიის დემოკრატიულ რესპუბლიკაზე, სადაც ესე იგი ადამიანებზე ზედამხედველობის სისტემა იყო გაცილებით უფრო ძლიერი ვიდრე ნაცისტებთან. L'argument de Žižek, c'est que le système nazi, le système socialiste, le socialisme réel n'est pas plus paranoïaque que le système nazi. S'il a plus de contrôle social, c'est parce qu'il en a plus besoin. და ჟიჟეკის ესე იგი არგუმენტი უნდა ვნახოთ, ეს განსხვავება იმიტომ არ არის, რომ სოციალიზმი, ანუ რეალური სოციალიზმი უფრო პარანოიდალურია ვიდრე ნაცისტური რეჟიმი. C'est-à-dire que l'idéologie émancipatrice du socialisme, qui est tout de même en germe et même dans les formes stéréotypées qu'elle prend dans ce satellite de l'Union soviétique qui était la DDR, même cette forme-là cause des résistances bien supérieures à celles que cause l'idéologie nazie. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ თვითონ სოციალიზმის იდეოლოგიაში, იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც ის გახევებულია და ესე ვთქვათ, სტერეოტიზირებულია, მოკლედ, იმ შემთხვევაშიც კი მასში არის იმდენად დიდი მუხტი ემანციპაციისა, რომ ის გაცილებით უფრო, ესე იგი, საშიშია თვითონ სისტემისთვის, ვიდრე ნაცისტური იდეოლოგია, იმიტომ რომ ნაცისტური იდეოლოგიაში, როგორც თქვით, რომ რადგან მას არ აქვს, ეს არის ძალიან ღარიბი აზროვნება, ხო?
და მას არ აქვს არანაირი რეფლექსიური წარმოდგენა ადამიანის შესახებ, არანაირი ემანსიპატორული მუხტი მასში არ არის. ამიტომ ის სოციალიზმიც კი, რომელიც არის რეალური სოციალიზმი, ხო? თავისთავად რეპრესიული სისტემა, თავისი ამ გახევებული კლიშეებით, ისიც კი უფრო საშიშია, ასეთი იდეოლოგიაც კი უფრო საშიშია სისტემისთვის, ვიდრე ნაცისტური იდეოლოგია. Et c'est donc cela, cette différence finalement que confirme Jean Améry lorsqu'il dit qu'il n'y a pas dans l'idéologie nazie une conception réflexive de l'homme, mais que c'est l'impératif de la torture de certains êtres qui en tient lieu, qui le remplace. ჟიჟეკის მიერ მოცემული ხო, ეს განსხვავება თავის მხრივ ამყარებს კიდევ ერთხელ ამერის მოსაზრებას, რომელიც ამბობს, რომ ნაცისტური რეჟიმისთვის მას წამებას აქვს, ასე ვთქვათ, კონსტიტუტიური მნიშვნელობა. L'idée directrice du régime nazi, de la pensée nazie, c'est la suivante. Il existe des êtres qu'on peut torturer et on le prouve. ანუ რა არის მთავარი იდეა ნაციზმის, ეს არის რომ არსებობენ ადამიანები, რომლის წამებაც შესაძლებელია და ჩვენ ამას ვამტკიცებთ. La doctrine du racisme d'État, toute doctrine du racisme d'État est soumise à la nécessité d'avoir des êtres qui peuvent subir, être soumis à l'extrême violence. ანუ მთელი ამ ნაცისტური სახელმწიფოს დოქტრინა ემყარება იმ შესაძლებლობაზე, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებთა წამებაც შესაძლებელია. Bien sûr, le nazi, il se sert, comme toujours, de la torture à des fins de renseignement. Il y a des ennemis qui sont cachés, il faut les rendre visibles à travers cet instrument qui est la torture. რა თქმა უნდა, წამებას ნაცისტები სხვა მიზნითაც იყენებენ, მაგალითად იმისთვის, რომ რაღაცა ინფორმაცია მოიპოვონ ადამიანებისგან, იმიტომ რომ მათ ყავთ მტრები, მათ ეს სჭირდება ეს ინფორმაცია. Mais en tant que le système idéologico-politique nazi entier est soumis à la nécessité de torturer les juifs, pour prouver leur inhumanité, la torture n'est pas seulement un instrument, mais le tortionnaire devient lui-même un instrument de cette torture. იმ წამების შემთხვევაში, როდესაც მიზანი არის რაიმე ინფორმაციის მოპოვება, ხო, ამ შემთხვევაში წამება არის ინსტრუმენტი. მაგრამ როგორც აქ აღწერეთ, ნაცისტების შემთხვევაში წამება ეს არის თვითონ რეჟიმის დოქტრინის კონსტიტუტიური საფუძველი, ხო? ეს და ამ შემთხვევაში ჯალათი წამებას კი არ იყენებს როგორც ინსტრუმენტს, არამედ ჯალათი თვითონ ხდება ინსტრუმენტის ინსტრუმენტი. Donc vous voyez, ça confirme certains points que je vais aborder dans les séances précédentes sur la disparition de l'objectivité et le fait qu'on était soumis finalement à la factualité des choses. On devient instrument d'un instrument. ის რასაც ნაციზმში ვხედავთ, ის განსხვავდება წამების არქაული ფორმებისგან. On le voit dans les œuvres de Thucydide, d'Antiphon ou d'Aristote. Il y a toujours, il y a cette figure de l'esclave qui est torturé qui est torturé à la place de son maître. აი მაგალითად თუკიდიდესთან, ანტიფონესთან, არისტოტელესთან ჩვენ ვხედავთ მონას, რომელიც არის ესე იგი, რომელსაც აწამებენ და რომელიც გამოთქვამს ჭეშმარიტებას. C'est ce qu'on appelle en grec le basanos, c'est l'épreuve de la torture. ამას ეძახიან ბერძნები ეძახოდნენ ბაზანოს, ანუ ესე იგი წამებით დამტკიცებას. Pourquoi est-ce qu'on va torturer l'esclave pour obtenir la vérité? Parce qu'on ne peut pas torturer le maître, mais bon, ça peu importe, et parce qu'on va présumer qu'il va mentir dans toutes les autres situations. Si on veut la vérité, le présupposé, c'est qu'il faut torturer. და ესე იგი რატო ვაწამებთ? იმიტომ რომ ვუშვებთ რომ ყველა სხვა
სიტუაციაში მას ვერ ვენდობთ. ანუ ჩვენ იმას, რასაც ის ამბობს, ჩვენ შეგვიძლია ვენდოთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც მას ვაწამებთ. Mais pourquoi cette situation est tout à fait différente de celle qu'on voit maintenant dans ce que Horkheimer et Adorno appellent le système? Pourquoi est-ce que ça diffère? Pourquoi c'est pas la même chose? მაგრამ იმის ფარგლებში, ან იმის კონტექსტში, რასაც ადორნო და ჰორქაიმერი სისტემას უწოდებენ, ჩვენ აი ეს, ასე ვთქვათ, ეს მოდელი არ გვაქვს. წამების ეს მოდელი არ გვაქვს. Parce que dans la situation du nazisme, la vérité qu'on va obtenir, ce n'est pas celle de l'esclave. იმიტომ რომ ის ჭეშმარიტება, რომელიც ჩვენ უნდა მოვიპოვოთ წამებისგან, აი სისტემის კონტექსტში, ხო? ეს არ არის მონის საუბრის ჭეშმარიტება. La vérité que les nazis cherchent par la torture, ce n'est plus prioritairement celle de celui qui subit la torture. Oui, ça devient celle de la société elle-même qui produit cette torture, qui met en place cette torture. ანუ აქ უკვე სხვა ჭეშმარიტებაა მნიშვნელოვანი, კერძოდ კი ის ჭეშმარიტება, რომელსაც საზოგადოება ქმნის თვითონ ამ წამების ფაქტით. En torturant, le tortionnaire, il instaure et réinstaure la vérité de sa propre société, de la propre société nazie. წამების საშუალებით ჯალათი ესე ვთქვათ, აფირმაციას აკეთებს და ადგენს საკუთარი საზოგადოების ჭეშმარიტებას. ანუ იმას, რომ ის საზოგადოებრივი მოდელი, რომელსაც ის წარმოადგენს, არის ჭეშმარიტი. On voit donc bien là que l'usage de la dialectique de la raison qui se confirme, puisque la subjectivité du tortionnaire a aboli l'objectivité que représentait la victime. Elle a aboli sa subjectivité et a fortiori elle l'a aboli même comme objectif. და აქ ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ეს გაშუალებანს სუბიექტსა და ობიექტს შორის ეს გაყოფა არის გაუქმებული, იმიტომ რომ თუ კი მაგალითად ბერძნების შემთხვევაში ხო ჩვენ ობიექტური ჭეშმარიტება გვაინტერესებდა, ანუ ის რასაც იტყოდა მონა, ამ შემთხვევაში ჩვენ ეს აღარ გვაინტერესებს, ეს არის უბრალოდ საშუალება ჩვენი თვით დამკვიდრების, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენი რა ჯალათის, ხო? და ანუ ხო, გასაგებია, რატო ქრება ეს განსხვავება სუბიექტსა და ობიექტს შორის. Cette situation-là, Horkheimer et Adorno tendent à la qualifier de sadisme. Ça va de soi. La torture en général. Tu vois, ils ont un concept de torture qui correspond au nazisme, un concept de cette torture qui abolit la subjectivité. C'est le paradigme sadique, le paradigme sadien de l'archétype. ესე იგი, აი ასეთი ტიპის ნაცისტური ტიპის წამებას ჰორქაიმერი და ადორნო უწოდებენ სადისტურ წამებას. Et c'est cette catégorie que Améry va reprendre et qu'il va essayer d'explorer, d'approfondir, d'appliquer. და ჟან ამერი სწორედ სადიზმის მომენტის უფრო ახსნას შეეცდება. C'est pas un sadisme qu'il faut comprendre d'un point de vue psychologique. ეს არ არის სადიზმი, რომელიც ფსიქოლოგიურად უნდა გავიგოთ. Mais c'est la pierre angulaire de la société dans un état raciste. არამედ აქ ჩვენ უნდა გავიგოთ ეს როგორც რასისტული საზოგადოების როგორ ქვია მაგას ეს კამინ ბრიტკნარენია რომ ქვაკუთხედი. Améry ajoute, en suivant, disons, les commentaires de Sade qu'on trouve dans la dialectique de la raison, que le tortionnaire est dénué de ce qu'il appelle le souci de la perpétuation du monde. აქ ჟან ამერი ეყრდნობა ჰორქაიმერის და ადორნოს წიგნში იმ პასაჟებს, სადაც ისინი მარკიზ დე სადის კომენტირებას ახდენენ და ისინი ის ამის საფუძველზე ამბობს, რომ ამგვარი ჯალათის თავარი მიზანს არ წარმოადგენს სამყაროს perpétuation, ანუ ის რომ სამყარო გაგრძელდეს. C'est-à-dire que son affirmation de lui-même, son affirmation de sa souveraineté aboutit finalement à une négation. იმიტომ რომ აი ამ ჯალათის თვით აფირმაცია
თვითაფირმაციის შედეგი არის სამყაროს გაუქმება. Le tortionnaire, il étend les limites de son corps, il les étend au-delà de son corps lui-même et il les étend jusqu'à engloutir d'une certaine façon la victime. იმიტომ რომ ესე იგი ეს ჯალათი საკუთარი სხეულის გაფართოებას ახდენს, იმდენად რომ საკუთარ თავში მოიცავს და გადაყლაპავს მსხვერპლს. ამიტომ არის რომ სუბიექტსა და ობიექტს შორის ეს გაყოფა იშლება და რაღაც უშუალობასთან გვაქვს, გაუშუალებლობასთან გვაქვს საქმე. On force le torturé finalement à se replier en lui-même et à se limiter, à limiter toute sa subjectivité au seul moment où il est torturé. და რატომ? იმიტომ რომ აი ეს წამების მომენტში ის ხდება რომ აი ამ მსხვერპლის სუბიექტურობა იკუმშება და დაიყვანება მხოლოდ წამების ფაქტზე. D'ailleurs, ce point-là est assez intéressant puisque la torture, elle doit se déclarer comme, pour pouvoir fonctionner, elle doit être pire que la mort. ეს საინტერესოა, იმიტომ რომ იმისთვის რომ წამება იყოს წამება, მან ესე ვთქვათ, საკუთარი თავი უნდა აჩვენოს როგორც რაღაცა, რაც არის უარესი ვიდრე სიკვდილი. Mais lorsqu'il s'agit d'extorquer un secret, extorquer le secret est lui-même pire que la mort. Tu vois, avouer le secret est lui-même pire que la mort. როდესაც საქმე გვაქვს არის ბერძნული ტიპის იმასთან, ხო, წამებასთან, ამ შემთხვევაში გამოდის რომ საიდუმლოს გაცემა არის მიიჩნევა რაღაცად, რაც არის უარესი ვიდრე სიკვდილი. Donc, en fait, même si c'est un petit peu ridicule, il faut dire que la torture, c'est ce qui est pire que la mort. და ამაზრით წამება თვითონ, ხო. და ხო, ესე იგი, თუ საიდუმლოს გაცემა თავისთავად არის უარესი ვიდრე სიკვდილი, მაშინ თვითონ წამება გამოდის რაღაცა, რაც არის უარესი ვიდრე ის უარესობა, რაც არის სიკვდილი. ანუ ორმაგიის. Toute la technologie de la torture, c'est d'obtenir quelque chose qui soit pire que la mort. Toute la technologie de la torture, c'est aboutir au pire que la mort. მთელი წამების მთელი ტექნიკები არის სწორედ საშუალება იმის მიღწევისა, რაც არის უარესი იმ უარესობაზე ვიდრე სიკვდილია. Mais bon, c'est juste une parenthèse. Le tortionnaire, donc, je disais, il doit nier autrui. Et, bon, nier autrui pour le faire disparaître, ça peut passer par le fait de faire subir pire que la mort. ხო, ანუ ჯალათი აუქმებს მეორე სუბიექტურობას და სწორედ იმით, რომ მას გამოაცდევნებს იმაზე უარეს, რაც არის სიკვდილი. Et ce qui s'avère également là-dedans, c'est quelques ambivalences du concept de subjectivité, notamment du concept de subjectivité comme on l'avait examiné dans les précédentes leçons. და აქ ჩვენ ვხედავთ იმ ამბივალენტობას, რომელიც მოცემულია სუბიექტურობის გაგებაში. On entre dans ce sens-là dans un processus de subjectivation qu'en privant l'autre de son humanité, c'est ce qu'on vient de voir. ამ შემთხვევაში სუბიექტი, ანუ ჯალათის სუბიექტი საკუთარ თავს იმკვიდრებს, ესე იგი, იმის მსხვერპლის სუბიექტის ხარჯზე. Mais il y a également l'exigence de sacrifier sa propre singularité pour se fondre complètement dans le général. Souvenez-vous, c'était l'objet de la citation de Kierkegaard qu'on avait donnée tout à l'heure. და მაგრამ ამავე დროს ეს ჯალათი, ხო, რას ამტკიცებს, ხო, როგორც ვთქვით, თავისი საზოგადოების ჭეშმარიტებას ამტკიცებს, ხო? ის ერთი მხრივ თავის სუბიექტურობას ადგენს იმასთან წინააღმდეგობაში სხვადასხვა სუბიექტურობასთან წინააღმდეგობაში, მაგრამ ამავე დროს, რადგან ის არის, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტი აი ამ ზოგადობისა, რაც არის ის საზოგადოებრივი სისტემა, რომლის წარმომადგენელიც არის, შესაბამისად ის ცდილობს ამავე დროს, ამავე ჟესტით, რომ საკუთარი ცალკეულობა გათქვიფოს ზოგადობაში. Le bourreau il doit coïncider absolument avec les normes de la société à laquelle il appartient. იმიტომ რომ ჯალათმა საკუთარი სუბიექტურობა სრულად უნდა გათქვიფოს
საზოგადოებრივ ნორმაში. ანუ იმ საზოგადოების ნორმაში, რომლის ქვაკუთხედსაც წარმოადგენს წამება. Donc, faire système, en ce sens-là, c'est se couler dans ces normes sociales, en l'espèce, comme le fait le bourreau, devenir l'instrument de ces normes, devenant l'instrument de ces normes, il nie l'autre. ანუ სისტემა როგორც გინდება ამ შემთხვევაში, ხო ეს ჯალათი il se coule dans le système, c'est ce que tu dis. Oui. ჯალათი ესე ვთქვათ საკუთარ თავს ღურის საზოგადოებრივ ნორმაში. Et il se nie lui-même, puisqu'il incarne, il doit incarner ის თვითონ ხდება ინსტრუმენტი, ასე სისტემის ინსტრუმენტად იქცევა თვითონ ჯალათი. Donc le but, c'est d'aboutir à une autoréférentialité totale. Il n'y a plus d'écart, il n'y a plus cet espace. შესაბამისად აქ ჩვენ ვხედავთ, ანუ სისტემა იქნება იმ მომენტში, როდესაც ვხედავთ სწორედ ამ სრულად ჩაკეტილ თვითრეფერენციალობას, საკუთარ თავზე დაყრდნობას, როდესაც სისტემა ბოლომდე იკეტება. Il n'y a plus l'espace qui permet de mettre en œuvre une certaine négation. და როდესაც სისტემა გამორიცხავს ყოველგვარ სივრცეს აი ამ ნეგაციის განხორციელებისა. Bon, j'ai précédemment annoncé qu'il y aurait deux figures de la systématicité. Là, je viens de voir ce que j'ai appelé la systématicité dure, avec la torture. Maintenant, je peux m'acheminer vers la systématicité douce. ახლა ჩვენ ახლა ნახეთ ესე იგი ეს ძიმე სისტემატურობა, ახლა ნახოთ რბილი სისტემატურობა. ეს მეორე ფორმა, როგორც უკვე ვთქვი, არის მომხმარებლის ფიგურა. Elle est différente parce qu'elle elle ne correspond plus à une imposition violente d'un ordre extérieur, puisque c'était le cas du nazi. ამ შემთხვევაში აღარ გვაქვს საქმე იმასთან, რომ რაღაც გარეგანი წესრიგის თავზე მოხვევა ხდება ძალადობრივად, როგორც ნაციზმის შემთხვევაში. Le seul élément qui subsiste, c'est celui de l'assimilation de soi-même au système. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საკუთარი თავის ასიმილაციის ელემენტი რა გვრჩება, ანუ სისტემასთან ასიმილაციის ელემენტი გვრჩება, რომელიც ასევე იყო მოცემული, როგორც ახლა ვნახეთ წინა მაგალითში. Ici, la dénégation ne passe plus par la dénégation de la souffrance d'autrui, mais par la tentative d'échapper à la sienne propre. ამ შემთხვევაში სხვისთვის ტკივილის მიყენება აღარ არის მთავარი, არამედ მიზანია ის, რომ თავად გაექცე ტკივილს. Ici, ça passera par le divertissement. და ეს ხდება, ესე იგი, გართობის საშუალებით. Et comme j'ai dit, le divertissement, c'est une certaine perte de contact avec sa propre misère. და როგორც თქვით, აი პასკალისეული განსაზღვრება მოვიტანეთ გუშინ, რომ გართობა ეს არის ესე თქვათ, კონტაქტის დაკარგვა საკუთარ რეალობასთან, ან მისგან გაქცევა, საკუთარი რეალობისგან გაქცევა. Et disons, ça fonctionne comme une sorte de catharsis, si vous connaissez ce concept d'Aristote. და ეს ამ აზრით გართობა მოქმედებს როგორც კათარზისი, როგორც ამას იცნობთ ეს არისტოტელეს ცნება. Vous savez, la catharsis, c'est l'épuration des sentiments négatifs que l'on ressent devant un spectacle, de ce spectacle tragique. კათარზისი, როგორც მოგეხსენებათ, არის სწორედ այս ნეგატიური განცდებისგან გათავისუფლება ან გაწმენდა სანახაობის ან ტრაგიკული სანახაობის წინაშე, ან გავლენით. Pour Horkheimer et Adorno, cette catharsis-là, ça va être une dépense en pure perte de toutes les impulsions à transformer leur situation sociale. ოღონდ ამ შემთხვევაში კათარზისი როდესაც გართობას განვიხილავთ როგორც კათარზის, ჰორქაიმერისთვის და ადორნოსთვის ეს გამოიხატება სრულ ასე ვთქვათ ენერგიისგან დაცლაში
იმისთვის რომ რაღაც სოციალური გარდაქმნა, რომელიც შეიძლებოდა სოციალურ გარდაქმნას მოხმარებოდა. Je peux dire entre parenthèses que c'est évidemment une interprétation qui peut poser des problèmes, en tout cas il en existe d'autres dans le champ de la philosophie contemporaine, comme celle de Philippe Lacoue-Labarthe ou de Mehdi Belhaj-Kassem, qui l'assimile à l'Aufhebung hégélienne, c'est-à-dire la transformation du mal en bien. T'en fous? ეს გართობა გამოიხატება აი ამ საზოგადოების ტიპთან იმაში რომ ჩვენ ვეთანხმებით ამ საზოგადოებრივ ტიპს. C'est un divertissement qui est fondamentalement une impuissance. და ეს გართობა არის უძლურების გამოხატულება. Mais pas au sens où on y fuirait la réalité, comme c'est le cas dans l'interprétation que donne Pascal du divertissement. ოღონდ არა იმიტომ რომ ჩვენ სინამდვილეს გავურბივართ გართობით. Le problème, ce n'est pas qu'on s'enfuit de la réalité, ce n'est pas qu'on essaye de trouver des échappatoires imaginaires pour ne plus penser à la mort, comme l'explique Pascal. ანუ პრობლემა ყველაფრის ის კი არ არის, რომ ჩვენ გავურბივართ ამ როგორც პასკალი ამბობს საკუთარი სიკვდილის რეალობას. Bien au contraire, dans ce nouveau sens du divertissement, ce nouveau sens de l'idéologie, on se précipite dans la réalité telle qu'elle est. Პირიქით, აი ამ ტიპის გართობისას ჩვენ სწორედ რომ სინამდვილეში ვეშვებით. Et ce qu'on fuit, c'est le désir du changement, le désir de la transformation sociale. C'est ça qu'on fuit dans... ის რასაც გავურბივართ, ეს არის აი ამ რეალობაში ჩვენ სრულად ვეშვებით ამ რეალობაში და ის რასაც გავურბივართ არის ამ რეალობის გარდაქმნის შესაძლებლობა. ანუ ამ გარდაქმნას გავურბივართ. Horkheimer et Adorno disent l'idéologie nouvelle a pour objet le monde comme tel. Adorno ამბობს რომ თანამედროვე იდეოლოგიის ობიექტი ეს არის სამყარო როგორც ასეთი. Vous voyez donc bien qu'on a un renversement de la formulation classique de l'idéologie qu'on trouve chez Althusser, selon laquelle l'idéologie c'est un rapport imaginaire à ses propres conditions d'existence. ანუ და ადორნოს აი განსაზღვრება იდეოლოგიისა, ხო? არის სრულიად საწინააღმდეგო, მაგალითად ალთუსერისეული ფორმულისა, როცა ის განსაზღვრავს იდეოლოგიას და ამბობს, რომ ეს არის წარმოსახვითი მიმართება არსებობის პირობებთან. Là, on n'est plus dans un rapport imaginaire à ses propres conditions d'existence, on est dans un rapport tout à fait réaliste. ანუ ჩვენ გართობის შემთხვევაში ჩვენ არსებობის პირობებთან წარმოსახვითი მიმართება კი არ გვაქვს, არამედ რეალისტური მიმართება გვაქვს. Mais un rapport réaliste qui est marqué par une valorisation positive, qui est marqué par une approbation. და ეს ჩვენი ეს მიმართება სინამდვილესთან არის დაღდასმული იმით, რომ მას აქვს პოზიტიური ხასიათი, ჩვენ ამ რეალობას პოზიტიურად ვაფასებთ. Horkheimer, une citation d'Horkheimer que je vais maintenant vous donner va peut-être nous aider à voir quelle est leur approche de ce qu'ils appellent l'industrie culturelle, c'est-à-dire l'industrie du divertissement. ახლა მე წაგიკითხავთ ერთ ციტატას, რომელიც აჩვენებს იმას თუ რა არის მათივე დამოკიდებულება ამ გართობის ინდუსტრიის მიმართ. Je le cite. Autant il serait faux de vouloir attaquer les phénomènes singuliers de la culture de masse pour eux-mêmes, autant il est important de les reconnaître et de les déterminer comme les nœuds du filet qui tient les hommes ensemble et les lie dans un malheur à venir. შეცდომა იქნებოდა რომ ესე იგი ინდივიდუალურად მიგვეტანა შეტევა მასობრივი კულტურის ფენომენებზე. და ეს შეცდომა იმდენად, რამდენადაც უნდა ვაღიაროთ, რომ ისინი ადამიანებს ერთმანეთთან აკავშირებენ. Donc, les auteurs ne critiquent pas les industries culturelles pour elles-mêmes. ანუ აქ ხედავთ, რომ ეს ავტორები
კულტურულ ინდუსტრიას თუ კულტურის ინდუსტრიას თავისთავად არ აკრიტიკებენ. Il les critique pour une position qu'elles occupent dans un système qui est un système de domination. არამედ ისინი მათ აკრიტიკებენ იმ პოზიციის გამო, რომელიც მათ ამ ჰეგემონიურ სისტემაში უკავიათ. მათ ამ პოზიციას ორი მახასიათებელი აქვს. D'une part, c'est une position subalterne. Une position subalterne parce que l'industrie culturelle n'est pas l'industrie principale de la société capitaliste. Il y a bien d'autres industries et elle tient ses fonds, elle tient ses capitaux de ces autres industries. პირველი რაც უნდა ითქვას ის არის, რომ კულტურული ინდუსტრია არ არის კაპიტალისტური საზოგადოების მთავარი ინდუსტრია, ასე ვთქვათ, ის არის მხოლოდ ერთ-ერთი ბევრ სხვას შორის. Et donc, étant donné cette dépendance, c'est une dépendance. Თან ის ეკონომიკურად დამოკიდებულია სხვებზეც, სხვა სექტორებზე. Elle peine à être en décalage avec le reste disons, du complexe industriel. მაგრამ მეორე მახასიათებელი ის არის, რომ ის ამავე დროს არის მასტრუქტურირებელი, ანუ თან ერთ-ერთი რეგიონი, ასე ვთქვათ, ეკონომიკური, ან ერთ-ერთი სექტორი, მაგრამ თან არის მასტრუქტურირებელი როლი აქვს მას. Puisqu'elle opère une traduction du langage de l'industrie dans un langage largement audible. Elle porte la parole de l'industrie. იმიტომ რომ ის, ასე ვთქვათ, ინდუსტრიის ენას ხდის ისეთ ენად, რომელიც შეგვიძლია გავიგოთ, ანუ ის, ასე ვთქვათ, თარგმნის, გვითარგმნის, ადამიანებს უთარგმნის ინდუსტრიულ ენას. Ici, on peut dire qu'on peut voir Horkheimer et Adorno rejoindre, malheureusement assez peu subtilement, ce que j'avais qualifié dans mon tout premier cours de réification primaire généralisée. აქ ჰორქაიმერი და ადორნო უბრუნდებიან და ეთანხმებიან ლუკაჩის აიმ იდეას, რომელიც პირველ შეხვედრაზე ვახსენე და რასაც დავარქვი პირველადი რეიფიკაცია. Vous vous souvenez, c'est profit, underwood, etc. C'est utiliser, avoir pour seul rapport au monde un rapport utilitaire. ხო ეს ფიგურები რომ ვახსენე სხვადასხვა სერიალებიდან, რომელთა მთავარი მიმართებაც სამყაროს მიმართ არის უტილიტარული მიმართება. Ils expriment cette idée-là dans cette citation que je vais vous livrer. Chacun doit se comporter, pour ainsi dire, spontanément, conformément à son niveau déterminé préalablement par des statistiques et choisir les produits de masse fabriqués pour son type. ისინი წერენ, ყველამ თითოეულმა ჩვენგან უნდა მოიქცეს ისე, თან სპონტანურად მოიქცეს ისე, რომ შეეხამოს ან მოერგოს იმ სტატისტიკურ განსაზღვრულობებს, რომლებიც წინასწარ არის დადგენილი და აირჩიოს, ესე იგი, წარმოების ამ პროდუქტთა ის კატეგორია, რომელიც მისი ტიპისთვის არის ფაბრიცირებული ან ნაწარმოები. ანუ აი ამ საზოგადოებაში, ხო, ყოველი ადამიანი უნდა მოიქცეს ისე, ანუ სპონტანურად უნდა მოიქცეს ისე, რომ შეესაბამოს იმ სტატისტიკურ განსაზღვრულობებს, რომლებიც წინასწარ არის დადგენილი და აირჩიოს, ესე იგი, პროდუქტთა ის კატეგორიები, ანუ შეიძინოს, ხო, ან მოიხმაროს პროდუქტთა ის კატეგორიები, რომელიც მისი ტიპისთვის, ან მისი ტიპის ადამიანებისთვის, ხო, ადამიანთა სეგმენტებზე ალაპარაკი, ხო, მისი ტიპისთვის არის ფაბრიცირებული. Ce qui est ajouté ici, c'est... C'est juste, tu peux donner un petit exemple, tu vois, de cette catégorie. Je vais ce qui est ajouté là, c'est l'idée d'une fausse spontanéité. Et l'exemple qu'on va pouvoir donner, c'est l'exemple du jazzman, parce que c'est l'exemple de Adorno. მაგრამ ესე იგი ავტორების იდეა ის არის, რომ აი სპონტანურობა არის ნამდვილში ყალბი. და ამის მაგალითად ადორნოს და ჰორქაიმერს მოყავთ ჯაზმენის მაგალითი. Parce que pour Adorno, il y a un problème avec disons, l'idéologie du jazz, si j'ose dire.
ეს ადორნოსთვის არსებობს პრობლემურია ჯაზის იდეოლოგია, თუ შეიძლება ასე ითქვას. C'est-à-dire que c'est l'exemple même pour lui de la fausse spontanéité. ეს ჯაზი მისთვის არის ყალბი სპონტანურობის მაგალითი. Il faut dire que la connaissance du jazz par Adorno était assez parcellaire et assez problématique. უნდა ითქვას, რომ ესე იგი ადორნოს ჯაზის მაინც და მაინც კარგი ცოდნა არ ჰქონდა. Le célèbre intellectuel américain Frederick Jameson dit que sa connaissance du jazz se résume à ce médiocre chef d'orchestre des années 20-30 qui s'appelait Paul Whiteman. აი ეს ცნობილი ამერიკელი თეორეტიკოსი ფრიდრიქ ჯეიმსონი წერს, რომ მისი ცოდნა ჯაზისა შემოიფარგლებოდა ძალიან ესე იგი საშუალო დონის დირიჟორის პოლ ვიტმანის ცოდნით. Whitemanis. Et que donc, oui, il n'avait pas une grande connaissance du jazz, qui explique peut-être sa haine du jazz. ანუ ის კარგად აიცნობდა ჯაზს და შესაძლოა ამითაც აიხსნება მისი სიძულვილი ჯაზისა. Pourquoi donc une fausse spontanéité? მას რატო საუბრობთ აქ ყალბ სპონტანურობაზე? Parce que le jazz, c'est l'improvisation sur un certain rythme. იმიტომ რომ ჯაზი ეს არის იმპროვიზაცია, რომელიც ექვემდებარება გარკვეულ რიტმს. Donc, il faut pouvoir improviser, il faut avoir un certain swing, n'est-ce pas? და ესე იგი იმპროვიზაცია გავაკეთოთ რაღაც swing-ი. Mais il faut rester dans le rythme. მაგრამ ჩვენ უნდა დავრჩეთ რიტმში. Et Adorno, il a un très grand problème avec ce swing. Il n'aime pas beaucoup ce swing-là. და ეს სწორედ აი swing-ის მომენტი არ მოსწონს Adornos. Pour lui, c'est ça. Il y a une sorte de subjectivité paradigmatique du jazz, paradigmatique de cette espèce de swing. C'est-à-dire qu'il faut avoir cette attitude, n'est-ce pas, décontractée. Oui. Et d'une certaine façon, on est forcé d'avoir cette attitude décontractée. Tout le monde doit être décontracté. Mais en même temps, il ne faut pas trop s'écarter de la norme, n'est-ce pas, comme le jazz ne s'écarte pas trop du rythme. ეს მისთვის ეს არის გამოხატულება ერთგვარი სუბიექტივისტური პარადიგმისა, რომლის მიხედვითაც ერთი მხრივ შენ უნდა ესეთი თავისუფალი უნდა იყო, გათავისუფლებული უნდა იყო, ოღონდ ამავე დროს მაინც და მაინც ესე იგი ბოლომდე არ გათავისუფლდე და დარჩე რაღაც ნორმებთან კონფორმულობაში. Bon, tout ça c'est tout un ensemble de problèmes, parce que ça suppose évidemment qu'on oublie que le jazz vient du blues, hein, et que le blues c'est la musique des esclaves. Donc c'est littéralement, l'idée, tu vois, c'est littéralement une traduction du fait de danser dans les chaînes, finalement, de danser dans les chaînes de l'esclavage. საინტერესო პრობლემატიკა ისე უნდა ითქვას, იმიტომ რომ ჯაზი მოდის თავისთავად ბლუზიდან გამომდინარეობს, ბლუზი კი ეს არის აფროამერიკელთა მუსიკა და სწორედ აი როგორ ვქე ფერხულის მუსიკაა ეს. Donc tout ça fait qu'il y a une part de vérité d'une certaine façon dans l'interprétation d'Adorno du jazz. Mais bon, bref, laissons ça pour une autre fois. Donc, le jazz, le jazzman, la subjectivité jazz, tout ça, pour Adorno, c'est une certaine spontanéité calculée. და აი ჯაზი არის, ესე იგი, გათვლილი სპონტანურობა. Et Horkheimer et Adorno, pour décrire ça, ils recourent à une notion de Kant, qui est la notion de schématisme. და ამის როდესაც ამას აღწერენ, ადორნო და ჰორქაიმერი მოიშველიებენ კანტის ერთ ცნებას, რომელიც არის სქემატიზმი, ეს არის წმინდა გონების კრიტიკიდან. Et chez Kant, c'est une notion qui désigne ce qui assure l'homogénéité des concepts purs de l'entendement, c'est-à-dire des catégories, et des phénomènes. და კანტისთვის სქემატიზმი ეს არის ის, რაც გარანტირებას ახდენს ჩვენი, ესე იგი, განსჯის კატეგორიებისა და საგნების ჰომოგენიზაციას. C'est-à-dire en gros de ce que je vois, c'est-à-dire le phénomène, et de comment je le vois, c'est-à-dire avec quelle catégorie je l'interprète, avec quelle catégorie
je peux le comprendre, en comprendre la situation, la teneur, etc. Comment tu as débuté la phrase? Ce que je vois, Oui. comment je le vois. L'ajustement de ce que je vois et de comment je le vois. ანუ ეს ერთმანეთთან ათანხმებს იმას, რასაც ვხედავ და იმას, როგორც ვხედავ. Et ici, l'identité de l'individu, ça devient ce qui homogénéise les catégories mercantiles de l'industrie et les produits de l'industrie. და ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ჰომოგენიზაცია entre quoi et quoi? Entre les catégories, vous savez, les catégories comme chez Kant, Oui. les catégories de l'industrie, c'est-à-dire les catégories idéologiques transportées par les industries culturelles, Oui. Et et les marchandises. და ამ შემთხვევაში ჩვენ საქმე გვაქვს ჰომოგენიზაციასთან, ანუ როგორც კანტთან, ხო? იდენტური სქემის მიხედვით ჰომოგენიზაცია ხდება ინდუსტრიის კატეგორიებსა და საქონლის კატეგორიებს შორის. Si vous voulez, ça rejoint un peu la notion du guide de bord de spectacle, quoi. და ეს ასევე მაგალითად ეხმიანება გიდებორის განსაზღვრებას სპექტაკლისა. C'est-à-dire, c'est une certaine je parle de ça ou pas? Je passe à la suite. Je peux? Vous connaissez les guides de bord? Vous connaissez la société du spectacle? გიდებორი თუ იცით, ხო? La première phrase de la société du spectacle de guide de bord, c'est la vie dans les sociétés où règne le mode de production capitaliste s'annonce comme une immense accumulation de spectacles. ანუ პირველი ფრაზა მისი წიგნის ხო ეს სპექტაკლის ანუ სანახაობის ხო სანახაობის როგორ სანახაობის საზოგადოება მაგრამ სანახაობა არის ხო ალბათ ქართულად არა სპექტაკლი ეს პირველი ფრაზა არის la vie dans les sociétés où règne ცხოვრება საზოგადოებებში რომლებშიც კაპიტალისტური საზოგადოების წარმოება არის გაბატონებული s'annonce comme une immense accumulation de spectacles. წარმოადგენს ესე იგი სანახაობის ძალიან დიდი აკუმულაციის ადგილს. Vous voyez que c'est la reprise de la première phrase du Capital. როგორც ხედავთ, ეს არის გადათამაშება მარქსის კაპიტალის პირველი ფრაზისა. La production dans les pays où règne le mode de production capitaliste s'annonce comme une immense accumulation de marchandises. იმიტომ რომ იმ შემთხვევაში, ესე იგი საქონლის აკუმულაციასთან გვაქვს, დაგროვებასთან გვაქვს საქმე მარქსთან, გიდებორთან კი სანახაობის დაგროვებასთან. Et là-dedans, on a un bel exemple de la pratique situationniste du détournement. Il passe son temps à détourner des citations, etc. და ეს შეგვიძლია ასევე გავიგოთ ეს სიტუაციონისტების ერთ-ერთი მეთოდის მაგალითია დეტურნემენტ ხო არ ვიცი ქართულად როგორ არის შემოტრიალება. Et bon, et pourquoi c'est intéressant là? Pourquoi ça nous aide à comprendre? Parce que bon, le détournement, c'est une stratégie assez maligne. Là, ça veut dire qu'il faut, pour bien comprendre ce que veut dire Debord, lire la citation du Capital et la citation de la société du spectacle comme dans une sorte de transparence, l'une au-dessus de l'autre. იმიტომ რომ ამ ტექნიკის ხო სიტუაციონისტების ამ ტექნიკის დეტურნემენტ რა შემთხვევაში მუშაობს ის, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ აი მაგათად გიდებორის აი ამ ფრაზას, რომელიც მან შეცვალა, ხო, წავიკითხავთ იმ ფრაზასთან ერთად, რომელიც მან შეცვალა. ანუ მისი ეს პირველი ფრაზა რომ გავიგოთ, უნდა გავიხსენოთ აუცილებლად და რაცა გამჭვირვალეობაში უნდა წავიკითხოთ ისე რომ დავინახოთ აი ეს მეორე მარქსისეული ფრაზა. Et donc, qu'est-ce qu'on a? Chez Debord, on a la vie et le spectacle. დებორთან გვაქვს სიცოცხლე და სანახაობა. Et chez Marx, on a la production et la marchandise. მარქსთან კი გვაქვს წარმოება და საქონელი. En quoi ça nous aide à comprendre ça? Ça nous aide à le comprendre parce que ce sont les deux pôles finalement qui vont essayer d'être adjointés. C'est nos deux pôles qui vont être associés.
Dans chacun de ces phrases. D'une part chez Debord et d'autre part chez და ორივე მათგანთან ეს ორი პოლუსი ერთმანეთს ხვდება. On a le spectacle et une certaine forme de vie qui vont être ajustés aux marchandises, qui vont nous conduire à voir les marchandises d'une certaine façon. ანუ სინამდვილეში ის რაც ერთმანეთს ხვდება, ეს არის ეს ორივე პოლუსი ერთმანეთს ხვდება, ამ ორი ფრაზის პოლუსი ერთმანეთს ხვდება, პოლუსები ერთმანეთს ხვდებიან, იმიტომ რომ ესე იგი სანახაობა იქცევა ერთგვარ საშუალებად, რომლის გავლითაც ჩვენ ვხედავთ საქონელს. Il faut bien comprendre que le spectacle, c'est pas une idéologie. C'est juste, et c'est ça qu'ils vont dire, c'est pas une idéologie, c'est une manière de concevoir la forme même de la pensée, c'est-à-dire la façon dont les choses apparaissent. C'est pas idéologie, c'est pas un logos, c'est pas un discours, c'est pas un propos qui est tenu, c'est pas un contenu de sens. Hein. C'est la condition de possibilité même du sens. ახო იდეოლოგია ამ შემთხვევაში, ხო, მასთან დებორთან სანახაობა არ არის იდეოლოგია, არამედ სანახაობა არის აზროვნების წესის ფორმა. Après, On en reparle après la pause. და კიდე ამაზე გავაგრძელოთ საუბარი შესვენების შემდეგ. ხო, ბოლოს დებორზე გესაუბრეთ. La catégorisation industrielle, donc la manière dont on envisage le monde social et entre autres la marchandise. და ჩვენ ვისაუბრეთ ინდუსტრიალიზაციის კატეგორიებზე, თუ ინდუსტრიულ კატეგორიებზე, რომელთაც ხდება სამყაროს დანახვა და ასევე ვისაუბრეთ საქონელზე. Il y a 10 Horkheimer et Adorno, enfin, c'était ce dont ils étaient partis, c'est une analogie avec Kant. და ისინი აქ როგორც ესე გინახეთ, გამოდიან კანტიდან. Or, ils disent, pour le consommateur, ils disent que cette catégorisation industrielle, elle va plus loin que celle de Kant. მაგრამ ისინი ამბობენ, რომ აი ეს ინდუსტრიული კატეგორიალიზაცია მომხმარებლისთვის გაცილებით უფრო შორს მიდის, ვიდრე კანტთან, ესე იგი, მისი განსჯის კატეგორიები. Pour le consommateur, disent-ils, il n'y a plus rien à classer car les producteurs ont déjà tout fait pour lui, ils ont tout classé. იმიტომ რომ მომხმარებელს სინამდვილეში აღარაფრის კატეგორიზაცია აღარ სჭირდება, იმიტომ რომ წარმოებელმა მოახდინა უკვე მისთვის ყველაფრის კატეგორიზაცია. C'est une culture, la culture industrielle, qui est une culture répétitive. ინდუსტრიული კულტურა არის განმეორებითი კულტურა. C'est-à-dire que, étant donné que ce sont toujours les mêmes pièces qui reviennent toujours les mêmes éléments, l'individu devient d'autant plus facilement une pièce du système. იმიტომ რომ რაც უფრო რეგულარულია აი ამ ერთი და იგივე ელემენტების ქმნადობა ხო ამ სისტემაში, მით უფრო ადვილია თვითონ ადამიანი გადაიქცეს ერთ-ერთ ელემენტად მასში. Les Horkheimer et Adorno aux États-Unis, ils assistent à un moment technologico-culturel assez particulier. Adorno და Horkheimer-ი ამერიკაში საკმაოდ ისეთი სპეციფიკური კულტურული გარდაქმნის მოწმეები ხდებიან. C'est-à-dire l'apparition du cinéma parlant. ესე იგი ხმოვანი კინოს გაჩენა. L'invention, même si elle est vraiment encore extrêmement épisodique et qu'on voit que cela n'apparaît pas beaucoup dans leurs textes qui n'en tiennent pas vraiment compte, mais tout de même, l'apparition de la télévision. ტელევიზიის გაჩენა, თუმცა ამ პერიოდში ეს ჯერ კიდევ ძალიან ვთქვათ ფრაგმენტულია და ტექსტშიც მაინც და მაინც ყურადღებას არ ამახვილებენ ტელევიზიაზე. C'est ce qui peut les amener, c'est ce qui les amène à dire que le spectateur, quand il quitte la salle de cinéma, il retrouve d'une certaine façon le prolongement de la salle de cinéma. Il n'y a plus de différence entre la vie et le cinéma, quoi. და მათი ესე იგი იდეა იმაში მდგომარეობს, რომ როდესაც მაყურებელი ტოვებს კინოდარბაზს,
სიცოცხლეს ის ხედავს როგორც ამ კინოდარბაზში ნანახის გაგრძელებას. Et pour eux, c'est une preuve, cette continuité, c'est une preuve que l'existence quotidienne est ajustée à l'industrie culturelle. და ის რომ აი ესეთი უწყვეტობა, ესე იგი ამ კინემატოგრაფიულ სანახაობასა და სიცოცხლეს შორის, ან იმას შორის როგორც ტელემაყურებლები, კინოს ესე იგი მაყურებლები ხედავენ სამყაროს, არის ნიშანი და მტკიცება იმისა, რომ ეგზისტენციალური, ასე ვთქვათ, განზომილება ადამიანისა არის შესაბამისობაში მოყვანილი მასობრივ კულტურასთან თუ ინდუსტრიულ კულტურასთან. Donc, cet ajustement-là, il rompt avec certaines pratiques plus anciennes qui étaient des pratiques que Horkheimer et Adorno vont valoriser, qui sont les pratiques de l'art moderne. და ესე იგი აი ამ ინდუსტრიული კულტურის შესაბამისი ეს პრაქტიკა არის ის, რაც განსხვავდება თანამედროვე ხელოვნების პრაქტიკისგან და რომელშიც ესე იგი ადორნო და ჰორქაიმერი რა თქმა უნდა მეთხირებულებას ხედავენ. Une petite citation qui exprime cela à propos de la manière dont se conçoit cet art moderne. და ერთი პატარა ციტატა იმის შესახებ თუ როგორ ხედავენ ისინი ამ თანამედროვე ხელოვნებას. En s'émancipant, le détail devint rebelle et du romantisme à l'expressionnisme, il s'affirma comme le véhicule de la révolte contre l'organisation. ანუ დეტალი, ანუ პატარა ელემენტი ემანსიპირდება, ანუ ეს რომანტიზმიდან ექსპრესიონიზმამდე, ხო, აი ამ პერიოდში. ჩვენ ხედავთ, რომ დეტალი, როდესაც ემანსიპირდება, ის ხდება ამბოხებული დეტალი. და ის არის მატარებელი აი ამ არსებული ორგანიზაციის წესის წინააღმდეგ ამბოხებისა. L'industrie culturelle, en tant que totalité, a mis fin à tout cela. ხოლო ინდუსტრიულმა კულტურამ როგორც მთლიანობამ, ტოტალობამ, სწორედ ბოლო მოუღო ამას. Donc, ანუ იმას, რომ რაღაც დეტალი ხდება ემანსიპაციის მატარებელი. Donc, ce que l'industrie culturelle détruit, c'est cette idée que le détail serait en opposition, serait séditieux, serait une sorte de rebelle par rapport au tout de l'œuvre, à la totalité de l'œuvre. ანუ ის რაც დასრულდა ინდუსტრიულ კულტურაში, ეს არის ის, რომ ერთ მომენტს, ერთ დეტალს, ერთ ელემენტს შეუძლია გარდაქმნას ანუ შემოქმედებითი მთელი. On est dans un moment où le détail doit, d'une certaine façon, rendre hommage à la totalité. C'est pour ça qu'ils insistent sur le caractère stéréotypique. C'est des fantômes aujourd'hui, c'est poltergeist. Poltergeist. La totalité doit se vérifier, se réaliser dans chaque détail. კულტურული ინდუსტრიის შემთხვევაში ესე იგი მისი მთლიანობა უნდა იქნეს დამტკიცებული და გამოხატული ყველა მის ელემენტში. Il y a une nécessité de maintenir une totalité sociale, d'accord, qui s'exprime même dans les secteurs les plus inattendus de l'existence, disent-ils. ესე იგი ამოცანა არის, რომ საზოგადოებრივი მთელი შენარჩუნდეს და აი ეს მოთხოვნა გამოიხატება ყველა სექტორში და იქაც, სადაც არ ველით. Et ils prennent comme exemple la sécurité sociale, l'assistance publique. და მაგალითად ისინი იღებენ ეს არის ესე იგი საჯარო დაზღვევის სისტემა. Mutualisée, c'est-à-dire que vous რომელიც ესე იმ პრინციპით მოქმედებს, რომ
ადამიანები ასე თქვა წევრიანდებიან, იხდიან ყოველთვიურ ან არ ვიცი ყოველდღიურ გადასახადს და მაშინ როდესაც მათ ეს სჭირდებათ ეს ხო C'est bon, Oui. ils ont saisi de quoi il s'agissait. Donc, outre ça, je constate, bon, que comme tu l'as dit, c'est caractéristique de la vie sociale américaine aussi. ოღონდ ამ შემთხვევაში ლაპარაკი ამერიკაზე. La prise en charge de la vie quotidienne par une série de clubs, toute une série d'associations religieuses, etc. და ამერიკაში ესე იგი ისინი ხედავენ იმას, რომ არსებობს რაღაც კლუბები, ასეთი ტიპის გაერთიანებები, რომლებიც ადამიანის პირადი ცხოვრების ასპექტებს არეგულირებენ, თუ შეიძლება ასე ითქვას. Ils disent, Horkheimer et Adorno, que ces acteurs interviennent généreusement auprès de chaque individu pour faire de la détresse perpétrée par la société des cas individuels et guérissables. ესე იგი, აი ეს ერთეულები, ეს კლუბები თუ სხვადასხვა კომპანიები ერევიან ადამიანის პირად ცხოვრებაში და ცდილობენ რომ la rendre des cas individuels guérissables. და ასე ვთქვათ, გამოჯანმრთელებადი გახადო ყოველი ეს ერთეულის შემთხვევა იმ წუხილისა, იმ ჩივილისა, რომელიც ამ ადამიანებში გამოწვეულია სწორედ საზოგადოების მიერ. Tout ça, bien sûr, ça semble participer des meilleures intentions, évidemment. აქ შეიძლება ასე ვიფიქროთ, რომ ეს არის კეთილი განზრახვა. Aider la population à vivre plus décemment, etc. Mais il y a un vice là-dedans. მაგრამ აქ არის ესეთი კოროტული მომენტი. C'est l'aveu idéologique du fait que le système capitaliste est cause de souffrance sociale. იმიტომ რომ ამით კაპიტალისტური სისტემა სინამდვილეში აღიარებს რომ არსებობს ეს სოციალური გაჭირვება და ამ შემთხვევაში გაჭირვებაში არ იგულისხმება მხოლოდ ეკონომიკური გაჭირვება, არამედ რაღაც სხვა ტიპის შეიძლება იყოს ფსიქოლოგიური ტკივილი და ასე შემდეგ. Et que ces souffrances sociales sont trop importantes pour que les individus puissent en venir à bout par eux-mêmes. და იმდენად ძიმეა ეს გაჭირვება, რომ ადამიანები თვითონ ამას ვერ სძლევენ. ამ სისტემაში ადამიანები ინდივიდუალურად ვერ ახერხებენ, რომ დაძლიონ ეს სირთულეები. Mais donc le système, il va cantonner ces mots dans la sphère privée, c'est-à-dire qu'il s'agit de les résoudre individuellement. Donc, en faisant le problème de chacun, on refuse à combattre ça à partir des causes. და სისტემა ამაზე იმით პასუხობს, რომ პრივატულ სივრცეში გადააქვს ამ ტიპილების ამ ტიპის გაჭირვების მიზეზები და ინდივიდუალურ შემთხვევებში ხედავს მას, ანუ ინდივიდუალურ შემთხვევებად ხედავს მას. Donc à la place, qu'est-ce qu'on fait? Qu'est-ce que font ces associations religieuses? Qu'est-ce que fait cette sécurité sociale? Elle recourt à la bonté. და მთელი ეს სხვადასხვა ორგანიზაციები, ერთეულები თუ საზოგადოებები, ხო, ან კლუბები იყენებენ ეს კეთილშობილების გაგებას. Dans les Minima Moralia, Adorno va revenir sur cette notion de bonté, une notion de bonté qu'il taxe de version bourgeoise du bien. Minima Moraliaში Adorno აღნიშნავს, რომ აი კეთილშობილების ეს გაგება აუქმებს ბურჟუაზიული გაგება, აუქმებს სიკეთის ცნებას. Pourquoi c'est la version bourgeoise du bien? Parce que და ეს კეთილშობილება ამ შემთხვევაში არის სიკეთის ბურჟუაზიული ვარიანტი, ასე ვთქვათ. Pourquoi c'est une variante bourgeoise? Parce que
le principe moral et le principe social, qui dans le bien sont réunis, dans la bonté sont dissociés. იმიტომ რომ სიკეთეში საზოგადოებრივი სიკეთე ასე ვთქვათ და ინდივიდუალური სიკეთე ერთადაა მოცემული. ხოლო კეთილშობილებაში ისინი დისოცირებულია ისევე როგორც კაპიტალისტურ საზოგადოებაში, იმიტომ რომ ზუსტად ახლა ვთქვით რომ ხდება ამ პრობლემების ინდივიდუალურად ხედვა, ინდივიდუალურ დონეზე განხილვა. Donc on cherche à alléger les maux, on ne cherche plus à les guérir. ანუ ამ შემთხვევაში ცდილობა უფრო ის არის რომ ბოროტება ან ბოროტება შემსუბუქდეს და არა მოიხსნას. Mais avec cette situation, il est en même temps cause d'autres problèmes. Cette institutionnalisation de la bonté, elle est cause d'autres problèmes. მაგრამ კეთილშობილების ეს ინსტიტუციონალიზაცია სხვა პრობლემებსაც წარმოშობს. Parce que pour y avoir accès, l'individu est forcé d'ouvrir son espace privé. იმიტომ რომ იმისთვის რომ აი ეს ამ კეთილშობილების ხო ბენეფიტებს შესწდეს, ინდივიდმა საკუთარი პრივატული სფერო უნდა გახსნას. Ainsi, l'individu perd toute la distance qu'il pouvait le protéger du système. და ამით ინდივიდი კარგავს მთელი სივრცეს და საშუალებას რომელსაც გარანტია უნდა ყოფილიყო მისთვის სისტემისგან თავდაცვისა. J'explique ou ça? Oui, il faut que tu expliques. Par exemple, moi, quand j'ai commencé à percevoir le chômage, აი მაგალითად მე როდესაც მომიხდა უმუშევრობის დახმარების მიღება, როცა დავიწყე. On m'a convoqué une espèce de réunion, il y avait beaucoup de monde, et on m'expliquait quelque chose. დამიძახეს და რაღაცა ამერა და ამიხსნეს რომ On m'a dit, bon, être au chômage, ça vous donne des droits, c'est-à-dire que quand j'ai travaillé, j'ai contribué à l'assurance, quoi, j'ai donné une partie de mon salaire pour alimenter le fonds du chômage. მე ამიხსნეს რომ მანამდე სანამ მე ვმუშაობდი, წვლილი შემქონდა და ჩემი ესე იგი შემოსავლის რაღაც ნაწილი მიდიოდა სადღაც და რომ ეხლა როდესაც მე ვარ უმუშევარი, მაქვს გარკვეული უფლებები. Mais j'ai aussi des devoirs, on m'a dit. On m'a dit, vous avez des devoirs quand même. მაგრამ ამ ეს უფლებები კი გაქვთ, მაგრამ ამავე დროს თქვენ გაქვთ მოვალეობები. Pour bénéficier des subsides auxquels cette assurance devait me donner droit, pour avoir contribué, il fallait que j'obéisse à certaines règles. და იმისთვის რომ მე მქონდეს შესაძლებლობა რომ მოვიხმარო ის სუბსიდიები, რომელიც რეალურად ესე იგი ემყარება იმ კონტრიბუციას, რომელიც მე მაშინ გავწიე, როცა ვმუშაობდი, ამისთვის რაღაც ესე იგი წესებს უნდა დავმორჩილებოდი. Et l'exigence du respect de ces règles-là exigeait d'eux qu'ils entrent dans mon espace privé et pour qu'ils me contrôlent. და ეს მოვალეობა იმაში გულისხმობს, რომ მათ ეძლევათ საშუალება, რომ შემოვიდნენ ჩემს პირად სივრცეში და გამაკონტროლონ მე ჩემს პირად სივრცეში. Par exemple, j'ai pas le droit de voyager. მაგალითად მე არ მაქვს უფლება ვიმოგზაურო. Il faut que je reste là où je suis parce que si jamais on m'appelle, il faut que je puisse répondre tout de suite. იმიტომ რომ მაგალითად თუ მე ისინი უცებ ხო მოულოდნელ მომენტში შეიძლება დამირეკო და ასე ვთქვათ დამიძახონ, მე ყოველთვის უნდა შევძლო მივიდე, თორე ანუ ვერ დავტოვებ ჩემს ადგილს. Bon, moi je m'en fous un petit peu, mais dans certaines situations, ça peut être assez contraignant, c'est-à-dire qu'on est en échange de l'expression de cette bonté, on est d'une certaine manière capturé par l'institution qui la prodigue. მე მართალაც ფეხებზე გიმკიდია, მაგრამ ფაქტია რომ იმისთვის რომ მე აი ამ ესე იგი ამ სიკეთის ხო თუ კეთილშობილების ვთქვით ჩვენ რაღაცა მივიღო ამისგან მე მათ წესებს უნდა დავემორჩილოთ და მე უნდა ვიყო კაპტიურე არის
მოხელთებული მათ მიერ რა. Donc vous voyez, l'assistance sociale, c'est très bien, c'est chouette, mais il y a une contrepartie. Et la contrepartie, c'est la capture par le système. ანუ როგორც ხედავთ, აი ეს საზოგადოებრივი დაცვის მექანიზმი, ხო, თავისთავად თითქოს კარგია, მაგრამ ეს გულისხმობს იმას, რომ მე ვარ სისტემის მიერ მოხელთებული. Donc voilà, oui, là on voit que, en tout cas d'après Horkheimer et Adorno, la misère et l'antidote à cette misère ont la même source. ანუ აქ ჩვენ თქვენ ხედავთ, რომ აი ამ მდგომარეობის, ხო, ამ მდგომარეობის ამ ცუდი მდგომარეობის წამალი, ასე ვთქვათ, და მიზეზი ერთი და იგივეა. Et le fait d'être soumis à l'assistance sociale, c'est se rapprocher encore du noyau de cette source. იმიტომ რომ როდესაც ესე იგი დახმარებას იღებ, აი ასეთი ტიპის დახმარებას იღებ, სინამდვილეში ამ მდგომარეობის წყაროს კიდევ უფრო უახლოვდები. L'indépendance économique, c'est aussi le fait d'avoir un espace privé, un espace privé, comment dire, qui est respecté. იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ეკონომიკური დამოუკიდებლობა ეს ასევე გულისხმობს იმას, რომ გაქვს პირადი სფერო, რომელიც არის პატივცემული. Ça, Tocqueville aussi a très bien pensé tout cela, mais Tocqueville ეს ძალიან კარგად დაინახა თავის დროს. Horkheimer et Adorno vont dire que l'industrie culturelle, pour y revenir, c'est l'auxiliaire de ce système-là. და აი ადორნოსთვის და ჰორქაიმერისთვის კულტურული ინდუსტრია არის აი ამგვარი სისტემის დანამატი და ამავე დროს დამხმარე. Dans le tragique cinématographique hollywoodien, disent-ils, on doit apprendre à faire contre mauvaise fortune bon cœur. On doit apprendre à accepter son sort avec philosophie, disons, avec courage. იმიტომ რომ მაგათად კინოში, რასაც ისინი ხედავენ, კინოში ტრაგიკული ის არის, რომ ის ჩვენ გვასწავლის ერთგვარი ფილოსოფიით მივიღოთ და დავეთანხმოთ ჩვენს ბედისწერას. Ils disent que c'est une sorte d'école de la résignation. ეს არის ფარხმალის დაყრის სკოლა. Et on apprend à s'adapter aux pires situations les plus difficiles. და ჩვენ ვსწავლობთ ყველაზე უარეს სიტუაციებთან შეგუებასაც. On apprend à accepter n'importe quel emploi, même un emploi dégradant, parce qu'avec l'horizon de la simple survie. C'est une reconfiguration de la notion de courage, d'après vous. ისინი ხედავენ სიმამაცის გაგების რეკონფიგურაციას, იმიტომ რომ თანამედროვე სიტუაციაში ჩვენი, ესე ვთქვათ, ხშირად მიზანი არის უბრალოდ გადარჩენა და შესაბამისად ჩვენ მაგალითად თანხმდებით ნებისმიერი ტიპის სამუშაოზე. Et donc finalement, ils vont dire que le lien qui peut être fait entre le totalitarisme nazi et le consumérisme occidental, c'est une même conception du langage. და ისინი ესე იგი დასკვნის სახით იმას იტყვიან, რომ ის რაც ერთმანეთთან აახლოვებს ნაცისტური ტიპის ტოტალიტარიზმს და დასავლურ კონსუმერიზმს, ეს არის ენის ერთი და იგივე კონცეფცია, ენის ერთი და იგივე გაგება. C'est une même tendance à cet emploi du langage qui vise à susciter des réflexes conditionnés dans la propagande nazie au même titre que dans la publicité. ეს არის ენა, რომელიც მუშაობს პირობითი რეფლექსიის პრინციპით, იქნება ეს ნაცისტური
პროპაგანდა თუ თქვათ დასავლურ კულტურაში რეკლამა. Le philosophe Gilles Moutot, qui est un spécialiste d'Adorno, a une interprétation assez intéressante de cela. Gilles Moutot, რომელიც არის ფილოსოფოსი, მას აქვს ამის საინტერესო კონცეფცია. Il dit, ce qui caractérise cette situation-là, ce n'est pas, comme on pourrait le croire, ce qui caractérise notre modernité, notre contemporanéité, c'est pas un retrait des dieux. ის ამბობს, რომ ის რაც ახასიათებს ჩვენ თანამედროვე ვითარებას, ეს არ არის ღმერთების როლის შემცირება, ღმერთების უკანა პლანზე გადასვლა. C'est pas donc cette sécularisation qui mettrait fin à l'ordre mythique. ის არ ხასიათდება მაინც და მაინც ამ სეკულარიზაციით, რომელიც მითიურ წესრიგს გააუქმებდა. Qui mettrait fin à la signification du monde. თანამედროვე ვითარებას არც იმით ხასიათდება, რომ ესე ვთქვათ, საზრისის დაკარგვითაც არ ხასიათდება, ხო? ღმერთის სიკვდილს ხშირად ხო საზრისის დაკარგვასთან აკავშირებენ. ეს არ არის ის, რაც ამ ჩვენ თანამედროვე ვითარებას ახასიათებს. Au contraire, ils nous disent, aussi bien dans la propagande nazie que dans la propagande publicitaire du consumérisme, on a un monde qui signifie beaucoup trop, qui est beaucoup trop chargé en signification. ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს პირიქით სხვა მოვლენასთან. ეს არის ვითარება, რომელიც ზედმეტად არის დატვირთული მნიშვნელობით. Il signifie tellement et d'une telle manière qu'on n'a plus l'espace nécessaire pour la négation. ის იმდენად, ესე იგი, გაჯერებულია მნიშვნელობებით, რომ აღარ რჩება არანაირი სივრცე ნეგაციისთვის. Il n'y a pas de possibilité pour une prise de parole différente. და აღარ არის შესაძლებლობა სხვა ტიპის დისკურსი, სხვა ტიპის ენაზე საუბარი აღარ არის შესაძლებელი. Finalement, puisque j'en ai parlé tout à l'heure, je pourrais décrire ce système-là en empruntant une très belle formule de Guy Debord qui se trouve dans Injiru mimus nocte et consumimu regni. Da tu finis avec ça? Qu'est-ce que tu en penses? Je sais pas. Da am სისტემის აღსაწერად მე გამოვიყენებ Guy Debord's ერთ ფორმულას. Il parle donc de la société contemporaine en disant que c'est une terre gâchée où les nouvelles souffrances se déguisent sous le nom des anciens plaisirs. თანამედროვე საზოგადოება ეს არის გაფუჭებული მიწა, უნაყოფო მიწა ალბათ შეიძლება ითქვას, რომელზეც ახალ ტკივილს აცვია ძველი სიამოვნების სამოსი. ახალ ტკივილებს აცვიათ ძველი სიამოვნებების სამოსი. J'avais en réalité encore pas mal de choses à dire. სინამდვილეში მე კიდევ ბევრი რამე მაქვს მოსაყოლი. Beaucoup de choses à dire. Encore des choses à dire. Que du bavardage, du cacaneps. Je vais aller directement à la conclusion. On va considérer toutes ces paroles qui n'ont pas été prononcées comme des paroles contingentes. Et on va arriver à la fin de ce que je voulais vous dire, ce que je voulais dire. მოდით გამოვტოვოთ ეს ყველაფერი, ჩავთვალოთ, რომ ყველაფერი ის რაც არ წარმოთქმულა იყო შემთხვევითი, რომ ამას შემთხვევითი ხასიათი აქვს, ის რაც არ წარმოთქმულა და მოდით გადავიდეთ იმ დასრულებაზე, ბოლოზე, რომელიც მე მინდოდა თქვენთვის მეთქვა. Tout ce que je vous ai raconté finalement dès le départ, c'était d'une certaine façon une manière de montrer comment chez Horkheimer et Adorno, il y avait l'idée d'une négation déterminée qui se bat sans cesse contre son effacement, contre l'hégémonie totalitaire d'une pensée qui tend à détruire absolument et à condamner toute forme de négation.
მე მინდოდა მეჩვენებინა თქვენთვის, რომ ადორნოსთან და ხორქაიმერთან მოცემული გვაქვს აი ეს განსაზღვრული ნეგაცია, რომელიც იბრძვის საკუთარი წაშლის წინააღმდეგ და ამ წაშლას მას უქადის ეს ატოტალიზებელი რაციონალური აზროვნება. J'avais dit hier que je ferais aujourd'hui un petit examen de la question de cette négativité, puisqu'on m'a posé la question sur la négativité. Et c'est bien par là, je pense qu'on peut terminer par cet examen. Le concept de négativité, juste je le rappelle, vous vous en doutez, vous connaissez bien l'affaire, mais le concept de négativité depuis Hegel désigne à la fois le mal, c'est-à-dire le caractère mauvais d'une situation donnée, et la puissance destructrice qui peut s'exercer sur une chose, à la fois le fait, l'état et le mouvement. როგორც მოგეხსენებათ, რა თქმა უნდა, თქვენ იცით, რომ ჰეგელიდან მოყოლებული ნეგატიურობა არის სწორედ ერთი მხრივ ბოროტება, რომელიც ახასიათებს მოცემულ ვითარებას და ანუ ფაქტი ერთგვარი და მეორე მხრივ ეს არის მოძრაობა, ანუ ძალა, ესე იგი დამანგრეველი ძალა. დამანგრეველი უნარი. ანუ ფაქტი და მოძრაობა. Mais il y a dans la négativité toujours la notion d'une certaine destruction. C'est toujours un certain mode de la destruction. Et bon, je vais essayer à mon avis, on peut voir trois catégories de la manière dont la négativité est pensée dans la théorie critique, dans la pensée, dans la philosophie sociale contemporaine. და მე ვფიქრობ, რომ სამნაირად შეგვიძლია ვნახოთ ის თუ როგორ მოიაზრება ეს ნეგატიურობა კრიტიკულ სოციალურ თეორიაში. Premièrement, il y a le mode de l'annulation. პირველი ეს არის გაუქმების მოდუსი. C'est comme ça que Habermas et Honneth, donc les continuateurs de l'école de Francfort, vont la traiter. და სწორედ ასე განიხილავენ გაუქმების აზრით ან გაუქმების გაგებით განიხილავენ ნეგაციას ჰაბერმასი და ონეტი. Ils vont dire ce qui compte, c'est pas de ონეტი. On va dire ce qui compte, ils vont dire ce qui compte, c'est pas d'opposer une négativité, c'est pas de se révolter, on va dire, de façon très grossière, c'est d'opposer à l'injustice d'autres principes qui seront plus justes. ანუ ისინი არ ფიქრობენ რაღაცა დამანგრეველი ტიპის რეზისტენცი უნდა გავწიოთ, არამედ მათი აზრით ესე იგი სამართლიანობის სხვა პრინციპი უნდა წავუყენოთ ან დავუპირისპიროთ არსებულს. En gros, ils abandonnent l'idée fondamentale de la théorie critique avant eux, qui est qu'il y a une nécessité de remettre en cause les fondements même de la société. ანუ ისინი სინამდვილეში უარყოფენ ან მათ მიატოვეს ის მთავარი თეზისი, რომელიც იყო გამსაზღვრელი პირველი ორი თაობის წარმომადგენლებისთვის, ხო ამ სკოლის, რომლის მიხედვითაც remettre en cause les fondements même de la société. რომლის მიხედვითაც ესე იგი კითხვის ნიშნის ქვეშ უნდა დაასრულიყო თვითონ საზოგადოების ფუნდამენტი. Ils vont dire il faut réaffirmer les fondements de justice et de vérité qui sont ceux des démocraties modernes pour casser les injustices. ანუ ისინი ესე იგი მათი ოპერაცია არის შემდეგი, რომ პირიქით ისინი ამბობენ ჩვენ აფირმაცია უნდა მოვახდინოთ თანამედროვე დემოკრატიული ტიპის სისტემისა, იმისთვის რომ წელში გავტეხოთ უსამართლობა. Cette affirmation pose, c'est pas grave si je développe un peu ça. Cette affirmation elle pose un peu de problème, un problème qui se manifeste par exemple dans l'expression de Honneth, la lutte pour la reconnaissance. ეს მათი ეს მიდგომა, ანუ აფირმატიული მიდგომა, ხო? არის პრობლემური და ის გამოიხატება ჰონეტის შემთხვევაში, მაგალითად აღიარების ბრძოლის
აღიარების ბრძოლაში. აღიარებისთვის ბრძოლაში. C'est-à-dire il y a des personnes qui sont exclues et d'après lui, il faut faire valoir les valeurs fondamentales de justice de la société pour les inclure, pour les reconnaître. ის ამბობს, რომ არიან ადამიანები, რომლებიც არ არიან აღიარებული, არიან გარიყული და მიზანი ჩვენი არის ის, რომ შემოვიყვანოთ ისინი სისტემაში. Mais s'il faut lutter pour obtenir la reconnaissance, s'il y a cette nécessité d'une lutte, ça veut dire qu'il faut au moins émettre l'hypothèse que les valeurs qui provoquent l'exclusion, les valeurs qui excluent, sont plus fondamentales et plus importantes que les valeurs qu'on leur oppose et qui les incluent, qui prônent l'inclusion. Oui. მაგრამ თუ ესე იგი ინკლუზიისთვის ბრძოლა უნდა ვაწარმოოთ, მაშინ ჩვენ უნდა დავუშვათ, ანუ წარმოგიდგენთ, რომ ჩვენ ვართ ესე იგი გარიყულები, ხო? თუ ჩვენ ვიბრძვით იმისთვის, რომ ჩვენ გვაღიარონ, ესე იგი ჩვენ ვაღიარებთ, ჩვენი დაშვება არის ის, რომ ის ღირებულებები, რომლებიც ეკუთვნით იმათ, ვინც ჩვენ გაგვიღეს, არის უპირატესი იმისა, რაც ვართ ჩვენ, ასე თქვა. Voilà, pour prendre l'exemple le plus basique, est-ce que l'Afrique du Sud, de l'apartheid, en faisant la commission de vérité et de réconciliation, a amené au grand jour ces valeurs qui étaient ses valeurs fondamentales, des valeurs démocratiques et d'égalité de race, ou bien est-ce qu'elle a changé de valeur? C'est ça, en gros, la question. Est-ce qu'elle a mis en œuvre des valeurs fondamentales qui étaient camouflées par un régime injuste, ou bien est-ce que c'était une sorte de processus révolutionnaire qui a changé les valeurs fondamentales de la société? C'est la République, la სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში, როდესაც მათ ჭეშმარიტებისა და შერიგების საბჭო შექმნეს, როგორ უნდა შევაფასოთ ეს? მათ უბრალოდ აფირმაცია გაუკეთეს იმ ღირებულებებს, რომელიც გადაფარული იყო მანამდე არსებული არასამართლიანი თუ არასამართლიანი რეჟიმის მიერ, თუ მათ ახალი ღირებულებების აფირმაცია მოახდინეს. Donc à ce compte-là, il me semble qu'on peut garder cette hypothèse que la théorie critique doit critiquer les fondements mêmes, de la réalité sociale. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მაინც ღირებულია. On n'est pas d'accord. Fasciste. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ კრიტიკულმა თეორიამ პირიქით უნდა შეინარჩუნოს აი ეს მოკეთ თეზისი იმის შესახებ, რომ საჭიროა უპირველეს ყოვლისა საზოგადოების საფუძვლები დავაყენოთ კითხვის ნიშნის ქვეშ. Deuxième version de la négativité contemporaine, c'est ce que j'appellerais l'assomption absolue de la négativité. Qu'est-ce que c'est? L'assomption, c'est le fait de porter à l'absolu la négativité. მეორე ტიპი, ან მეორე შესაძლებლობა, როგორც ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ აი ეს ნეგატიურობა, ხო? მეორე შესაძლებლობაა, რომ ნეგატიურობა რაღაც ზეაღმატებულ კატეგორიად მივიღოთ და აქ გვაქვს ნეგატიურობის ერთგვარი ესქატოლოგიური ვერსია. Et ça, c'est une version qu'on trouve chez les écologistes radicaux. C'est-à-dire que l'idée, c'est la menace d'une négativité sous la forme d'une destruction totale du monde. C'est une version qui, à mon avis, est assez inintéressante. Parce qu'on y pose toujours des très mauvaises questions. On se demande comment sauver le monde. On se demande comment occuper le temps qui nous reste avant que le monde soit détruit.
Alors qu'à mon avis, la seule vraie question philosophique, c'est de savoir est-ce qu'il faut se réjouir de la destruction prochaine du monde ou pas. Est-ce qu'il faut se réjouir ou pas? Est-ce que c'est une bonne nouvelle ou est-ce que c'est une mauvaise nouvelle? თავარი ფილოსოფიური კითხვა ამ შემთხვევაში შეიძლება უფრო ის იყოს უნდა გაგვიხარდეს თუ უნდა გვეწყინოს ის რომ სამყარო დაინგრევა. Enfin, je termine avec ça, je ne pas trop faire ça. La troisième. C'est intéressant de dire quelques mots là-dessus. De quoi? Là-dessus? Non, il n'y a rien à dire là-dessus. Il n'y a rien à dire. Est-ce que c'est enfin, il manque toujours la raison, le questionnement sur le fait de savoir à quel titre est-ce que la vie devrait avoir une valeur si absolue qu'il faille la préserver. C'est-à-dire une vie qui est détachée, parce que conceptuellement, là, c'est intéressant, parce que c'est une vie qu'il faut préserver alors qu'elle est détachée de toute mise en œuvre et de toute évaluation. ანუ აქ ამ შემთხვევაში ისმევა კითხვა იმის შესახებ, რა სტატუსი აქვს ამ სიცოცხლეს, რომლის გადარჩენაც მათ სურთ, როგორ ხდება შეფასება ამ სიცოცხლისა. Il me semble que la thèse selon laquelle il vaut mieux qu'il y ait la vie est préférable à il vaut mieux qu'il n'y ait rien du tout n'est pas tenable. იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ აი ესეთი ალტერნატივა რა არის უკეთესი ხო, რომ იყოს არსებობდეს სიცოცხლე, თუ არ არსებობდეს სიცოცხლე, მე ვფიქრობ რომ ეს უბრალოდ არ მუშაობს ასეთი ტიპის ალტერნატივა. À partir du moment où il n'y a plus de vie, il n'y a plus de critères évaluatifs pour savoir si la vie est bonne. იმიტომ რომ როგორც კი სიცოცხლე წყვეტს არსებობას, რომ წარმოვიდგინოთ, ხო? მაშინვე წყვეტს არსებობას ასევე ის კრიტერიუმები, რომელიც შესაძლებელს რომლებიც შეიძლება შესაძლებელი იყოს შეფასდეს ან ვალორიზაცია მოხდეს შეფასდეს სიცოცხლე. Et qui dit le fait qu'il y a la présence de critères, dit qu'il y a la possibilité du mal. სანამ ესე იგი არსებობს კრიტერიუმის შესაძლებლობა, შესაბამისად არსებობს ბოროტების შესაძლებლობაც. Donc, il faut au moins envisager l'idée selon laquelle un monde sans vie, c'est-à-dire un monde sans la possibilité du mal, ça peut marcher. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია უნდა დავუშვათ მაინც, წარმოვიდგინოთ ის, რომ სამყარო სიცოცხლის შესაბამისად სიცოცხლის კრიტერიუმის გარეშე და შესაბამისად ბოროტების გარეშე შეიძლება არსებობდეს. On a là une version de la négativité qui négativise tellement que finalement il ne reste plus grand-chose. C'est ça qui. ამ შემთხვევაში ეს იმდენად აბსოლუტირება ხდება ამ ნეგატიურობისა, რომ ხელში არაფერი გრჩება. Et la troisième version, finalement, c'est celle que je qualifierais de la mise sous tutelle de la négativité. De la mise sous contrôle de la négativité. მესამე საზრისი, რომელიც ჩვენ ამ ნეგატიურობას შეიძლება მივცეთ, ეს არის გაკონტროლებული ნეგატიურობა. C'est ce qu'on trouve par exemple dans les travaux récents d'Étienne Balibar. Ამას ხვდებით Étienne Balibaris ბოლო ტექსტებში მაგალითად. Où il discute le concept de ce qu'il appelle la cruauté ou l'extrême violence. სადაც ის განიხილავს სისასტიკის ან უკიდურესი ძალადობის საკითხს. Et où il finit par en appeler à civiliser la révolution. და სადაც ბოლოს ის მოუწოდებს რევოლუციის ცივილიზირებას. რევოლუციის ცივილიზირებისკენ მოგვიწოდებს. Ça mériterait vraiment une grande discussion parce que d'une certaine façon, c'est la version la plus intéressante et la plus forte. Et je vais pas rentrer dans les détails de la discussion avec Balibar, mais je pense que de ces versions contemporaines de la négativité, c'est le seul challenger sérieux. მე აქ არ შევუდგები საკმაოდ რთული საკითხია
და ბევრი დეტალი იქნება განსახილველი, ამიტომ ამას ეხლა არ გავაკეთებ, უბრალოდ ვიტყვი, რომ აი ამ ნეგატიურობის სამი ის ჩამოთვალეთ, ხო? შესაძლებლობა განვიხილოთ ნეგატიურობა და უნდა ითქვას, რომ ეს მესამე ვერსია, რაც ბალიბართან გვაქვს მოცემული, არის ერთადერთი, რომელიც მართლა იმსახურებს რომელიც მართლაც არის გამოწვევა, ასე ვთქვათ, თეორიული გამოწვევა. Bon, dans tous les cas, enfin, tu veux parler de cette histoire du challenger ou pas? Parce qu'en réalité, c'est plutôt l'option de la dialectique de la raison qui est le challenger. Ça, c'est la théorie la plus... c'est la théorie solide. Là, les théories que j'ai dites là, c'est les théories solides. La théorie de la dialectique de la raison, ce que j'aimerais remettre au bout du jour, c'est la théorie oubliée, finalement. და მე ვფიქრობ, რომ აი ეს სამი მოგეთ ნეგატიურობა, რომელსაც დღეს ჩვენ ვხვდებით, ხო? ერთი იყო ჰაბერმასი, მეორე ეკოლოგისტები, მესამე რასაც ბალიბართან პოულობ და არსებობს მეოთხე ტიპი, რომელიც არის წარმოდგენილი სწორედ აი ამ ნეგატიური დიალექტიკის სახით და ადორნოს და ჰორქჰაიმერის სახით, მაგრამ რომელიც არის დღეს დავიწყებული. Et cette idée, c'est que les grandes formes de destruction qui ont eu lieu dans l'histoire contemporaine, ce ne sont pas des produits de la négation déterminée. და აქ მათი იდეა იმაში მდგომარეობს, ანუ ეს მეოთხეს განვიხილავთ ახლა, ხო? რომ ის დიდი დამანგრეველი მოვლენები, რომელიც ისტორიაში მოხდა ბოლო საუკუნის განმავლობაში, არ არის განსაზღვრული ნეგაციის შედეგი. C'est le fruit de ce que j'appellerais une affirmation totale, c'est-à-dire une affirmation qui détruit tout ce qui lui barre la route. ეს არ არის განსაზღვრული ნეგაციის შედეგი, მთელი ეს დამანგრეველი მოვლენები, არამედ არის პირიქით სრული αφირმაციის შედეგი, ანუ სრული αφირმაცია არის ის, რაც ანადგურებს მის გზაზე არსებულ ყველა ნეგაციას. D'une certaine façon, ça j'y pense maintenant, on pense ce paradigme-là à partir de ce qui a été vraiment une négation déterminée, pour le coup, c'est la Révolution française, c'est-à-dire la terreur, où on a une définition immédiate de la situation présente comme une terreur, c'est-à-dire comme une négation. დეტერმინირებული ნეგაციის პარადიგმატული მაგალითი იქნებოდა საფრანგეთის რევოლუცია, რომელიც ტერორში გამოიხატა. Où là, non, on a quand même, malgré tout, malgré ce qu'on a pu dire, etc., enfin, il y a une historiographie là-dessus, une situation plutôt sous contrôle, disons, même si parfois ça échappe. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ესე ვთქვათ, დამანგრეველი სიტუაცია, მაგრამ მაინც გაკონტროლებული, უბრალოდ ხანდახან მაინც En gros, on a une révolution consciente, si j'ose dire, de sa situation et de la violence qu'elle-même იმიტომ რომ თვითონ ამ ვითარებას აქვს ცნობიერება იმისა, თუ რას ანგრევს, ანუ ამ ტერორს აქვს კონკრეტული მიზანი და იცის რაზეა ის მიმართული. Or, par contre, quel va être le vocable nazi pour qualifier l'Holocauste? Ça va être la solution finale, donc un vocabulaire d'une positivité totale. ხოლო მაგალითად რომ გავიხსენოთ ის თუ რა არის ნაცისტური ესე ვთქვათ politique nazie? Oui, la politique nazie d'extermination de l'Holocauste. ნაცისტების თავარი მიზანი რა არის? ეს არის მოკეთ საბოლოო გადაწყვეტა. ისინი საბოლოო გადაწყვეტას ეძახდნენ სწორედ აი ჰოლოკოსტს, ანუ მიზანი რა იყო, ხო? ეს რა ქვია? ებრაელების ამოწყვეტა, ებრაელების საკითხის საბოლოოდ გადაწყვეტა იყო, ხო, ჰოლოკოსტი. აი სიგულისხმება ამ საბოლოო გადაწყვეტაში. თუ ესე იგი საფრანგეთის რევოლუციის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ტერორი, გარკვეული მიზნით, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საბოლოო გადაწყვეტა, ანუ სრული ნეგაცია როგორც მიზანი. Donc voilà que peut-être que le problème ce n'est pas la négation comme exercice conscient de la destruction d'un ennemi, c'est l'idée qu'il y a un déploiement d'une affirmation qui doit dénier, qui doit faire disparaître tout ce qui s'écarte de son propre déploiement, de sa propre autoréférentialité.
და რადგან ეს ნეგატიურობა ხო ანუ ამოწყვეტა არის საბოლოო ანუ მას ის ფასდება როგორც საბოლოო ანუ მიზანი მისი არის იყოს საბოლოო ხო ეს ნიშნავს რომ რეალურად ის არის მატარებელი სრული αφირმაციის ანუ იმ მისი მიზანია მდგომარეობა როდესაც აი ამ აფირმაციის გზას ჩამოშორდება ყველას შესაძლო წინააღმდეგობა ანუ მას შემდეგ რაც ყველა ამოიწყვიტება, ყველა ებრაელი ამოიწყვიტება, აღარ დარჩება აღარანაირი ნეგაციის სივრცე და რჩება სრული აფირმაცია. ანუ რეალურად ეს არა ნეგაციის სახელით ხორციელდება, არამედ აბსოლუტური აფირმაციის სახელით. Donc l'idée que pour terminer j'aimerais affirmer c'est l'idée de la c'est ça en fait c'est grave c'est l'idée de la négation déterminée comme une sorte on pourrait appeler de désespoir révolutionnaire. მე მინდა ჩემი მხრივ განმავითარო ის იდეა რომ განსაზღვრული ნეგაცია ეს არის სასოწარკვეთილი რევოლუცია. Un désespoir révolutionnaire au sens que la force révolutionnaire, en sachant qu'elle n'a que des ennemis, ceux qui sont les causes de la négation sociale présente, et qu'il faut faire la négation de cette négation, sans l'assurance d'un avenir meilleur, hein, ils savent qu'ils sont obligés de faire le mal, qu'ils sont condamnés au mal d'une certaine façon, mais qu'il faut faire cesser la situation présente que leur fait subir leur ennemi. ანუ ამ შემთხვევაში ეს რა იგულისხმება ამ სასოწარკვეთილ რევოლუციაში არა როგორც თავიდან ვთქვით ხო ამ საზოგადოების საფუძვლების კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება არამედ ტრების წინააღმდეგ ბრძოლა ბენიამინი ამბობს რომ რევოლუცია კატასტროფას უნდა დავაფუძნოთ. La catastrophe c'est que les choses continuent comme avant. კატასტროფა არის ის რომ საგნები ისევე განაგრძობენ არსებობას როგორც ადრე. Je pense que c'est ça la conception de la négation déterminée, de ce que j'appelle ici le désespoir révolutionnaire. და მე ვფიქრობ სწორედ ამაში მდგომარეობს აი ეს დეტერმინირებული ნეგაცია, ანუ იმაში რომ რევოლუცია კატასტროფას დაემყაროს, კატასტროფას რომელიც გაიგება ერთი და იგივე სიტუაციის პერპეტუაცია. Et on le trouve notamment dans les traditions de la pensée révolutionnaire juive et de la pensée révolutionnaire noire. და ამ იდეებს ჩვენ ვყოლობთ ებრაელ და შავკანიან მოაზროვნეებთან, რომლებიც რევოლუციის საკითხზე მუშაობენ. Je pense que finalement l'objectif de la dialectique de la raison et qui sera notamment poursuivi par Adorno par la suite, c'est d'essayer de nous libérer de notre espoir pour nous rendre révolutionnaires. ანუ ჩვენ უნდა დავკარგოთ რწმენა უკეთესი სამყაროსთვის, იმისთვის რომ შეგვეძლოს ვიყოთ რევოლუციონერები. Bon, c'est là-dessus que j'en terminerai. Je vous remercie pour votre attention. C'était le premier cours que j'ai donné de toute ma vie, donc j'ai encore à m'améliorer. Mais c'était très agréable de passer ces quelques 12 heures en votre compagnie. Bonnes vacances, bonne fin de séjour, bonne chance dans la vie. ამით დავასრულებ, ეს ჩემი სულ საერთოდ პირველი ლექციები იყო და რა თქმა უნდა კიდევ წინ წავიწი ამ პედაგოგიურ ამბავში, მაგრამ დიდ მადლობას გიხდით და გისურვებთ საუკეთესოს.